ათუმის დრამატული თეატრის თოჯინებისა და ხულოს სახელმწიფო დრამატული თეატრისთვის სპეციალური სარეკომენდაციო წერილის მომზადებასა და სხვადასხვა აქტივობებისათვის აჭარის მთავრობა 170,000 ლარს დახარჯავს. რას ითვალისწინებს ბრიტანელი ექსპერტის სამთვიანი მონიტორინგი და რამდენად მიზნობრივად გამოიღო თანხა? გია თავამაიშვილს პასუხი არ აქვს. დეტალები სულხან მესხიძის სიუჟეტში. Აჭარაში თეატრების აუდიტორიის კვლევას ქართველ კოლეგებთან ერთად ბრიტანელი ექსპერტი ჯეკლინ ჰეი ჩაატარებს. კვლევა სამთვიან პერიოდს მოიცავს და მასზე 42,000 ლარი დაიხარჯება. მკვლევარების სამთვიანი მუშაობის შემდეგ ერთობლივი სარეკომენდაციო წერილის მომზადებაც იგეგმება. პირველად ვარ საქართველოში, თუმცა კარგად ვარ ინფორმირებული ბრიტანეთის საბჭოს მიერ იმ პროცესების შესახებ, რაც დღეს აჭარაში მიმდინარეობს. ის გამოცდილება, რაც ჩემს ორგანიზაციას აქვს სხვა ქვეყნებთან თანამშრომლობით, გავს ქართულ სიტუაციას, რადგან საქართველოს დგას იმ პრობლემების წინაშე, როგორშიც ბრიტანეთი იყო რამდენიმე წლის წინ. აქედან გამომდინარე, მინდა ჩემი გამოცდილება ამ რეგიონშიც გამოვიყენო. წელს ფიქრობ დადგადრო, რომ კვლევა განვახორციელოთ აჭარაში მაყურებლის პრობლემების და შეიქმნას რეკომენდაციების დოკუმენტი, რაც იქნება საფუძველი იმისა, რომ სამომავლოდ შემდგომი ყველა პროგრამა და აქტივობა ამ სფეროს განვითარებასთან მიმართებაში დაიგეგმოს. დღეს გამართულ შეხვედრას აჭარის უმაღლესი საბჭოს განათლების, კულტურის, სპორტისა და ტურიზმის კომისიის თავმჯდომარე გიორგი მასალკენიც ესწრებოდა. იგი ამბობს, რომ თეატრების აუდიტორის კვლევის პარალელურად მენეჯმენტის სფეროს განვითარებაცაა აუცილებელი. ჯერ უნდა შეისწავლოს ბაზარი, რას წარმოადგენს ჩვენი მაყურებელი. მენეჯმენტის პრობლემა აქვს თითოეულ კულტურულ ინსტიტუციას, რომელიც არის, და მათ შორის ბუნებრივია სამინისტროსაც. ჩვენ ჭირდება თანამედროვე სტანდარტებით დაჭრილი სპეციალისტები. აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ბიუჯეტიდან კვლევისათვის გამოყოფილი თანხის მიზნობრიობის შესახებ კომენტარი უწყების მინისტრს გიორგი თავამაიშვილს ვთხოვეთ, თუმცა მან შეხვედრის ადგილი მალევე დატოვა. თქვენ თუ გაინტერესებთ ის, რაც ხდება, ეს უნდა ჩაიწეროთ, ის კი არა, ჩახვალთ იქა და მინისტრის განავიღე ეს ინტერვიუ და ეს კარტონი კიტულა. იმან უნდა კითხოს, ვინც უფრო დეტალურად იცის ეს ყველაფერი. აჭარაში თეატრების აუდიტორიის კვლევის პარალელურად სხვადასხვა აქტივობებია დაგეგმილი. პროგრამის საერთო ღირებულება 170,000 ლარს შეადგენს.